მოგესალმებით კიდევ ერთხელ. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. დღევანდელი სპიკერი იქნება არჩილი. არჩილ, შეგიძლიათ თავი წარადგინო და დაიწყო სპიკერული. ყველას მოგესალმებით კიდევ ერთხელ, არჩილი ვარ ნარკომანი. ხო არ შე ქართულად არ შეგვი არ მაქვს მე ლიტერატურა არ შეგვიძლია მე-11 ნაბიჯი ქართულად რო წავიკითხოთ. კი ძმაო, ეხავე. ლოცვისა და მედიტაციის საშუალებით ვცდილობდით გაგვეუმჯობესებინა ჩვენი გააზრებული კონტაქტი ღმერთთან. როგორც ჩვენ გვესმოდა მისი, ლოცულობდით რომ გაგვეგონება მისი, რომელიც უნდა აგვესრულებინა და მიგვეღო ზალა ამისათვის. მადლობა. არ ველოდი რომ მე-11 ნაბიჯზე მომიწევდა მესიჯის გადმოცემა, იმიტომ რომ კიდე თუ აგინე სულიერი ნაბიჯია, ბოდიშ მოიხდი ცოტა, ვცდილობ რომ იმდენი მოვიტანო, როგორც მე ამიხსნეს რა უნდა გამეკეთებია და რა. მაგალითი მინდა მოვიყვანო ამ მე-11 ნაბიჯზე. ის ფუნდამენტი, ეს იმშენებლობა ჩვენ დავიწყეთ ფიზიკურად და სულიერი ამაღლებით, აი ნაბიჯ-ნაბიჯ, როგორც მე, ну, ჩემი ექსპერიენსი და ესე წვეთი-წვეთი აგუ ვადებდიო, ამეშენებია ფუნდამენტით ჩემი სულიერი სახლი. რა იყო ჩემი სახლი? აშენების პროცესი როგორ დაიწყო? დაიწყო მეორე, მესამე ნაბიჯიდან. მეოთხე, მეხუთე, მეექვსე, მეშვიდე იმენა ფუნდამენტი იყო ძირი და უკვე დაიწყო არა სხვასთან მუშაობა, არა ჩემ თავზე მუშაობა, იმიტომ რომ როგორც აღმოჩნდა ნაბიჯებში, მარტო ლოცვით არაფერი არ გამოვა, რაღაც მოქმედება უნდა გამეკეთებინა რა ჩემით. ხო, აი ელემენტალური თუ რამე მინდოდა და ვნატრულობდი და ხომერც ვთხოვდი, ხო, არაფერს არ ვაკეთებდი. ხო, აი მოქმედება იყო ყტარი. არ მოქმედებდი. მეგონა რომ მარტო ლოცვით საქმე გამოვიდოდა რა და რადგან სულთავარ ყველაფერი შეიცვლებოდა, იმიტომ აქ ორი რაღაცი იყო თავში მივხვდი რა იყო, ბევრი ინფორმაცია შემოდიოდა, მაგრამ გულში არაფერი არ გადიოდა. იმიტომ ავტომატურად არ მოქმედებდი. და რა მინდა პატარა შედარებით, აი ის სახლი რაც ავაშენ ის სულიერი გულში, ხო? უნდა შემევსო ეს მე-11 ნაბიჯი, უკვე უნდა შეავსო ეს სახლი, ხო? რაც შენ ააშენე და უკვე იწყება შენი სულიერი მოქმედება. რატომღაც სულიერი მოქმედებად მიმაჩნდა, რომ აი შევსულიყავი ღმერთის სახლში და სანთელი დამენთა. აი ეს იყო ჩემი მოქმედება. როგორც კი გამოვიდოდი, არაფერს არ მოქმედებდი. ის მეორე ნაბიჯი ძალა ჩემზე ძლიერი, რომელიც იმედი მომცა მეორე ნაბიჯმა, მესამე ნაბიჯში მოვედი აზე, რასთან მაქვს საქმე. იმიტომ რომ მესამე ნაბიჯიდან უკვე ვეძებდი სადღაც იმ ძალას და იმ ღმერთს, რომელიც არსად არ იყო საძებნი, იყო ჩემ თავში. და ესე ნელ-ნელა, ნელ-ნელა, ნელ-ნელა აშენდა ეს ფუნდამენტით, აშენდა ეს ჩემი სულიერი სახლი და ვერ გავიგე, აი რა უნდა უქნააცი, ხო? მე-12 ნაბიჯამდე მე-11-ია გასაკეთებელი. გავიგეთ ხო ამ დამდენი რაღაცების, ცუდი რაღაცების გაკეთების შენიანებთან, ბოდიშის მოხდი და ანაზღაურებით და პრობლემა წარმოიშვა კიდე, მე ვიცი იქ, როცა მოქმედებდი, რას ვაკეთებდი, ხო? ეს დაწყებული მოპარვიდან ძაცვი და ვიღაც ეს ცუდი მოქმედება, მაგრამ აქო მომედი უკვე მე-11 ნაბიჯზე ვერ გავიგე, მე ეხლა რა უნდა ვქნა. ეხლა რა უნდა ვქნა და აი ესეთ წვეთ-წვეთი დავიწყე სულიერი მესიჯის მიტანა. ესე იგი რა იყო? ეხლა ჩემ მე რას ვაკეთებდი? ჩემი ცოლი რიკა იმაშია, რიკა. ჩემი ცოლიც ანონიმურია. გვერდით ჯგუფებზე დადის და ერთია რო ოჯახში ყავს. ესეთივე ავატყოფი როგორც შენ, მაგრამ მოდის დრო და აი ეს მატერიალური, ეს სიყვარული,
უთიერთ გაგება ოჯახში და იმ ხალხთან, ვისთანაც კონტაქტი მაქვს, აი ეს ვინც პროგრამაზე არიან ბიჭები და გოგოები და ყველა, ხო? უკვე ამდენი წელი გოსულ თახა, ხო? უმოქმედებით საქმე არ გამოდის. ეს რა იყო? ესე უნდა დამენახებია, მე რას ვაკეთებ? ეხა მე ვეუბნებოდი ხომ მიტინგზე არ დაგაგვიანდეს, აი მოსინჯე პირველ აისა მიტინგები, მოსინჯე ენე მიტინგები, მოსინჯე ეს პროგრამა, მოსინჯე ის, მაგრამ მე თუ არ გავაკეთე, მე თუ მაგალით ჩემი მოქმედებით არ მივეცი, როგორი კონტაქტი მაქვს? ხშირად მეუბნება ხოლმე, რომ გამოვეყოფი და არა აქ მიშულობა სად უნდა ვიყო, მე როგორ ვაკეთებ მედიტაციას, როგორი კონტაქტი მაქვს? მანქანაში ვიქნები, ბუდიში და ტუალეტში ვიქნები, იქ ჩემთვის რო გავმარტოვდები, ჩავართ, გამოვთავ შუქს და აი ჩვეულებრივად უკვე თქვენ გელაპარაკებით ცელი სულით, გულით, რაც მაქვს და არ მალავ, ესე ვლაპარაკო, მე არაფერი არ მაქვს ისეთი დღესდღეობით, ისეთი ლოცვა, რომ აი ჩემი მედიტაციის დროს მე ლოცვას ვკითხულობ და ვიღაცა იქედა მელაპარაკება. ძალიან ხშირად მეუბნება ჩემი ცოლი, რომ მეძინება ხოლმე, ხო, იმით ხვდები, რომ ჩამეძინა მედიტაციის რომ ხვინავ და ეს ჩემი ხვინობა მაღვიძებს და ესაა ჩემი ის მაგალითი, ის რომ აი დროა უკვე გავჩერდა, შევიცვალო ადგილი. ესეთი ნელ-ნელა მაგალითები არა მარტო ჩემი ცოლისთვის უნდა მიმეცა, არამედ იმ ხალხისთვის, ვისანაც მე ვეხმარებოდი და შემეკითხებოდა, რომ აი აშე რაშვები, აი რაშვები ბიძია, მე ვთქვა და ეხა გავაჩერებთ მანქანას შუა გზაზე, მომ კიდე მეთქი ხელი და ისევე იმ ლოცვას კითხულობ, რა ლოცვას მე თქვენგან ვიცი, რა ლოცვას დაწერა ანონიმურ ნარკომანებმა და მითხრა აი ეს მუშაობს. მოსინჯე, თუ შენ კიდევ რამე იცი, დაამატე და ღმერთს თხოვე, ხო, თხოვე იმ ძალას, რომელმაც ძალაც დღეს რო შენ ცოცხალი ხარ და მე და შევლაპარაკოთ, ხო, ვიღაცას მაღლა მაგრა უყვარვართ, მე მითხარი ბიძი, ნუ ვინც იქნება რა და ცოტა უხეშად გამოძიღა ახალი ნარკომანი რომ მოვა ქართველი და ხელს მოგიდებ იმას და ეთქვი ბოდი მოგეხვევი და ცოტა უხეშია, მაგრამ ამ ჩემი მოქმედებით ვაჩვენებ, რომ მე ესე ვაკეთებ და აი ეს არის ჩემი მოქმედება, რომ ვაჩვენო ვიღაცას, რაღაცა იმედი მივცე, იმიტომ რომ მე 11 ნაბიჯი ისეთი ნაბიჯია ჩემთვის, რომ აი უკვე ხო, აი всё, მოვედი დაქავა. აი მაჩვენე, ეხა შე როგორი კონტაქტი გაქვს ღმერთთან, როგორი კონტაქტი გაქვს იმ ძალას და რომელიც შენზე ძლიერია და გაჩვენებს სულიერად. როგორ აიწე ზემოთ და ამაღლდე, ხო? რა არის ჩემთვის სულიერი ამაღლება? თუ ტელეფონში ერთი კაცი მყავდა, ხო, ანონიმური ნარკომანები და ვისგანაც მეუღებელობდი მესეჯი, ეხლა ძალიან ბევრი, ესაა ჩემი ძალა. ისაა ჩემი ძალა. დღეს საჭესამზე ვარ 24 საათი. ტრეილერის მძღოლი ვარ. ისაა ჩემი ძალა, 4 ეკრანი მაქვს გახსნილი, 4-ვეზე კონტაქტი. მიგეკავენ, ველაპარაკები და უცვლით ინფორმაციებს. აი შენ რას აკეთებ, აი შენ რას აკეთებ. ესაა ჩემი მოქმედება, რომ აი დღეს ვიღაცა რაღაცა სულიერად იმეც მაძლევს. ხო? ესა დღე არ გავა, ღამე არ გავა, რომ მე ჩვენი ლოცვა არ წავიკითხო. მე არაფერი არ მაქვს ისეთი, რომ აი ხა ამას ვიტყვი და всё. ძალიან ძნელი წელი მქონდა, იმიტომ რომ ეს შიში რაც მომივიდა მე-4 ნაბიჯში, მithumetes დღეს ამდენი წელია. სუბთავა, მაინც შიში მომძდეს. აუ მეთქი არა ეს ჩემი საქმე. ჩემი საქმეა ანონიმური ნარკომანები, მაგრამ მოდის დრო და ამ ანონიმურ ნარკომანებს ვიც პროგრამაშია იმედი ვარ, მე რო იქ ვზივარ, ვიღაცის იმედი ვარ. არ ვიცი, ვის იმედი ვარ. მაგრამ მე რო მივედი და ესენი დავინახე, ხო, პროგრამაზე, რაღაცა იმედი მომეცა, რომ აი ვაუ, როგორ გადააგდეთ, მეთქი, როგორ ცხოვრობთ? ერთი წელი 15 წუთი ვერ ჩერდებით ამ ნარკოტიკის გარეშე. ნუ ერთი წელი ამ გაგაძლები. აი ესე ნენელა მივიღე ინფორმაცია, მაგრამ მე 11 ნაბიჯამდე ოპა. აბა ეხლა მაჩვენე რა არის შენ გულში? როგორი კონტაქტი გაქვს ღმერთთან? იმიტომ კი რომ რამე ვალდებული ვარ მე ესე გავაკეთო, მაგრამ ისეთი ურთიერთობა მაქვს ჩემ ძალასთან,
არ მგონია რომ მე დღეს ვიცოდე ისეთი სიტყვა რომ თქვა რომ აი სიყვარულზე უფრო ძლიერი მოქმე გრძნობა მაქვს მარტო გულში და მთელ ორგანიზმში. აი ელემენტად თუ დამაგვიანდა ელემენტალურად რომ ავდგები თუ დამაგვიანდა პირველი რასაც მეუბნები მადლობა დიდება მომენტში დღეს უცოცხალო მაგრამ მე რო ვიცი მე რა გავაკეთე არ გონია რომ მე გამეკაჩა ვიღაცის გარეშე მარტო ფიზიკურად რო შევეხო იმ ხალხს გარეშე არა აი მაღალი ძალის გარეშე და ეს ძალა ჩემი იმედი ეს ძალა რაც მაძლევს მე გადაწყვეტილების მიღების უფლებას და არჩევანს მიტოვებს მარცხნიდან მარჯვნივ უკვე გზა აღარა მაქვს გზა მაქვს მხოლოდ პირდაპირ ერთი ნაბიჯი უკან ორი ნაბიჯი წინ ეხლა ელემენტალური მაგალითი მინდა ძალიან დიდ კრედიტი შევედი როცა ვერც წარმოვიდგენდი თუ მე ვაფშე ტრაილერის ტარების უფლებას მომცემდნენ იმიტომ რომ ძალიან ცუდი ბიჭი ვიყავი ძალიან ცუდი მაქვს გაკეთებული მარტო ჩემის თავისთვის არა ამ სახელმწიფოსთვის მაგრამ არ ვიცი აი ფიზიკურად ვერ ვეხები იმ ადგილს რა იგი თქვა რომ აი ამან მე მიშველა მე არა მაქვს ისეთი ამე რომ აი მე ხო დღეს მადლობას ვეთქვი ღმერთს და ვეთქვი აი მადლობა დღეს უფთავარ ამდენი წელი ეხა თქვენთვის ან ძალიან მაცადე ჩემი ბიზნესი მაგრამ როგორი გზნობა მემართება თუ ისე ვაკეთებ როგორც მე მინდა აი ზამთარში რო შეგცივდება და იგზნო მთელ ორგანიზმში აი ესე ვახო ეგრევე გძნობ მთელ ორგანიზმში ო რაღაც რაცხა ნიტო დღეს ჩემთვის ვლაპარაკებული მეთქი რაცხა ნიტო რაცხა პირველი რასაც მომეწონა ლაპარაკეო აი მომ ჩემი ცოლი ლოცულობს მე ვლაპარაკო ღმერთთან თუ არ შეიძლება იმდენი ის რაც გავაკეთე და ის რაც მომცა მე ღმერთმა რომ არ ველაპარაკო მე მარტო ლოცვა არ ამაქვს როგორც ჩვენ გვიწერია ნაბიჯებში ვა იმენა პირდაპირ კონტაქტი და პირველივე კითხვა რაც არის წიგში რასაც გეკითხები როცა ნაბიჯებზე მუშაობს აი მაგ რამაკ აი მაგალითი მომიყვანო როგორ ეკონტაქტები როგორ აკეთებ შენ მედიტაციას და რაც როგორ გძნობ პასუხს მე არ მაქვს ისეთი პასუხი რომ აი ეხლა მე მედიტაციის ჩამეძინა გამეღვიძა და ფსიოფული საფსემაკ და ფსიო მაგარი მაქა იმიტომ რომ ყოველთვის ნაკომანი ვარ მატერიალურზე ვფიქრობ და მე მე მივდივა ო ოკეი ოკეი მე გამახსენდება ეხლა მე ნორმალური ვიყო ხო მივყვებოდი დინებას როგორც ნორმალური ხალხი მაგრამ ჩვენ ანონიმობებს მესამე გძნობა გვაქვს რომელიც ნორმალური ხალხი ვერ გძნობს ელემენტალურად რა თქვენ რო გიყურებთ ესეთი შეგძნება გვაქვს რომ ჩემ ძმებთან და ჩემ დედმამიშვილებთან სისხლი და ხორცით ველაპარაკებ ესეთი გძნობა ეხა ამ 16 წელი არ ვიყავ საქართველოს ჩოჩანოვედი ვერ გევიგე ვის ვეხუდები ვინაა ხალხი კი დედა ჩემია ჩემი და მაგრამ ძალიან დიდი დრო დამჭირდა რომ ამეღო ის სიყვარული ამდენი წლის მერე რომ რაც დედაშვილური სიყვარულია მაგრამ აი თქვენთან რო გევიჩიტე ვაუ ვიღას მეუბნები მეტი აი იაშა აი ეხლა ვარ სახში მე ესეთი გძნობა აი ეხლა ვიგზენი რო სახში როგორიც არ უნდა იყოს. აი ესაა ჩემი მოქმედება, იმიტომ რომ ვიცი რაღაცა ვიღაცას იმეც მივცემ. ის კი არ ამის ველოდები. დღეს მაქ დღეს შემიძლია მე ვთქვა რომ კი შემიძლია ყველაფერს გაკეთება. ყველაფერს არ აქვს მნიშვნელობა კოსმოსში გაფრენის გარდა ყველაფერი შემიძლია. ღმერთის დახმარებით, მარტო ვერ ვქაჩა, მარტო არ გამონდის არაფერი. და ესეთი გადაწყვეტილები როცა ხდება მატერიალური და ოჯახური ხო მე არ მაქვს ისეთი წამალი რომ ეხა წავალ ბანკში და მე მოვაწე ხელ კონტაქტ ნო ორი დღე მჭირდება ერთი დღე მჭირდება რომ რაღაცა ვიგზნო ორგანიზმში რომ ეს ჩემია აი ვიღაცას უნდა დაველაპარაკო მიხსნე ამიხსას აი შენ როგორ გძნობ ესეთ რაღაცას ხელს აწერ აი სადა აქ მე 11 ნაბიჯი ყოველთვის აი ერთი და იგივე პასუხი რა. პაპო მოსინჯე ეს. როგორც კი მესმის მოსინჯე ეს, არ მომწონს. რატო უნდა მოსინჯო? ახლა მე შენი როცა მე ვიცი ჩემი. ესე არ მუშაობს. ეს ნარკომანული თავი მაინც მეუნება, არჩი, შენ უკვე ამდენი ხანი ახლა, მიდი, მიდი, მოაწერე ხელ, მაგრამ მე რო აუყვე იმას, რისი გაკეთებაც მინდა, ხო? ჩემი სულიერი კონტაქტი იკარგება.
და გძნობ მე ამას ორგანიზმში, მარტო გულში არა და აი ეს არის ჩემი მაგალითი, რომ რა უნდა გავაკეთო? პირდაპირ ვლაპარაკო. გოგო, თქვენ გელაპარაკებით, ესე ვლაპარაკო მოწავა მარტო. ძალიან ხშირად რო დავაპარაკებ და მე ვლაპარაკო, ყველას გონია რომ ტელეფონში ვლაპარაკო. მე ტელეფონში არ ვლაპარაკო, მე ვლაპარაკები პირველი ვიწყებ მადლობას, ლოცვას ვკითხულობ და აი ახლა ვარ მეთქი მზად ღმერთო, აი პასტო მაჩვენე რა უნდა ვქნა. აი მაგძნობიე. აი ფოთოლი დამეცეს. ადრე ნატრულობდი ეს თუ მე არ ვიმოქმედე, ხო? ფოთოლი კი რა, აგური რო დამეცეს, ვაფშე რა ზვერმიცნო, ხო? ეს ჩემი მოქმედებით ვაჩვენებ. თუ გამოსასვლელია, საქმე გამოვა. იმიტომ რომ გული დასვენით, როცა აკეთებ, არა აქ მნიშვნელობა რა უნდა იყოს. ეს ვისწავლე. რა არის პირდაპირ კონტაქტი ჩემ სულიერ ძალასთან, ჩემ ღმერთთან. რა არის ჩემი კონტაქტი? ვლოცულობ და ვმოქმედებ. მე რო ვილოცო, ეხა ეს მოეცათ, ეს დიდი ფული და მოეცათ და ამას დავიწყედი იმ აქეთ გორას წიხსავკრავ და აქეთ გადავადგენებ, არ გამომდის. არ გამომდის. თუ გულით არ არის, გულში უნდა ვიგზნო, ხო? მაშინ უნდა ვიმოქმედო ისე, რაც სწორია. თუ რამე სწორია არ არის, ეგრევე მოჩანს პირდაპირ სახეში უყურებ. რადგან მე ამას სახეში უყურებ და არ გამოვიდა, ეს ჩემი არ არის. მე რო ვლოცულობ და არაფერს არ ვაკეთებ, მარტო ვლოცულობ. ელემენტალურია. აი როცა მუშაობ ერთი ქართული ბიჭია და მიბრუნდა უკან, მადლობა როცა უკან დაბრუნდა. ის მეუბნება ხო აი შენ რა საკეთე? აი ბიჭია მეთქი, აი ამას ვაკეთე. ეგი ამას საკეთე, ხო? აბა რა უნდა გავაკეთო? შენ რამე გააქვს? რომ გავაკეთო. მოსინჯი, აბა მეთქი ბიჭია, აბა მოსინჯოთ ეს. ესე თუ არ გამოვა, აი ესე მოსინჯოთ. ესეც თუ არ გამოვა, მეთქი. ზუმზე ძალიან ბევრი თითო-თითო შევეკითხები. როგორც მე ვაკეთებ, რომ თითო-თითოს მივწერდი ხოლმე მესეჯს და სადღაც 15 წუთში 10 პასუხი მქონდა. მაგრამ вот ეს მომოქმედება იყო ჩემი. ო კი, გასა, მეტი როა მიყოს ამი. მაგრამ არაფერს არ ვაკეთებ. აი ნელ-ნელა დავიწყე მოქმედება. ძალიან ხშირად მეკითხებიან, აი როლოცულობ და ეტყვი, რომ აი მომეცი მილიონი დოლარი. მე რასაკეთე? აი მინდა მოვიგო მილიონ დოლარი ღმერთო. მე რასაკეთე? მე მივდივარ, მე ვღარ ბიზია და ვყიდულობ ბილეთს. თუ ბილეთი არ იყიდე, როგორ ესაა ჩემი მოქმედება ელემენტარულად, ხო? ხო, რამეს, ხო, აი როგორც მე მინდა, ხო? ერთი ნაბიჯი უკან და ველოდები, აბა სადა ეფოთოლი, სადა რატო ადამიანს. აი ესაა ერთი ნაბიჯი უკან. ერთ ნაბიჯს უკან. გადამდივარ. აი დიდი ბაღმერთში. 10 ნაბიჯი წინ მივდივარ. არ ვიცი, დღემდე არ ვიცი. ეხლა პრაზნიკები იყო და შემოიღეს 6 რიცხვამდე ყველა დადის მასკით. იქაც ვიყავი, აქაც ვიყავი. ჩემ საახლობლოში 11 კაცაა კოვიდი. მე არ მილოცია იმის, არ მეტი კოვიდი, ბიჭო გეიგეთ მასკა. ესე გარეთ ვერ ჩემთან მოდია. და ვერც მივდივარ და ვერც მიტინგებს ატარებ. 11 კაცმე ერთ დღეში დაუდასტურა, სულ ყველა ანონიმური. ერთ დღეში დაუდასტურდა ყველას, ვინც ვიკრიბებოდით. კოვიდი. არავის მასკა არ უკეთე. ბიჭო, გეიკეთე მასკა. და დაიცავდი, ელემენტალურია, ხო? რატო შენ არ გე, ბიჭო, არ ვიცი, აი მასკა მეკეთა და არ მოკეთე. არც მე სიამოვნებს, ხო, ელემენტარ მასკის კეთე. მაგ გაიკეთე მასკა და დამიჯეკი 3 მეტრით იკეთე, ხო? 3 სკამით იკეთე. მესმის, გასაგები ეს დროებითა. რატო შენ არც მე მაქვს და არ ჩემ წოს. 11 ერთ დღეში დაუდასტურდა. ის ცუდად გახდა, იმას თავბრუხები დაიწყო და ჩადგნენ რიგში, აიღენ ეს უფასოა და ერთ დღეში დაუდასტურდა 11 ვინც იდგა, რიგზე, ვინც იყო მიტინგზე, ყველას კომიტი დაუდასტურდა. მე ხო ექიმი არავა. ერთი რაც შემიძლია ვილოცო შენთვის, რომ ადგილი იყოს და ვაქცინა მკურნალობა გაგიკეთო, ხო? ელემენტალურად თუ მე იმას ვაკეთებ, რაც მე მინდა, იქ კავშირი სულ მეკარგება. ნუ მარტო კავშირი კი არ მეკარგება, ვაფშე ვიკარგებ. მაგას უფთა ვარ.
მოვსინჯე მე ესეც ვიყო სუფთა და არანაირ კონტაქტი არ მქონდეს და აქ აქო არ მძიმედ გულში ძო თავში ვიცი რა მჭირდება ანალგინს დალევ ედვილს დალევ ტკივილი გაგივის მაგრამ როცა გულში ხარ მძიმედ ხო ეს აუცილებელია კონტაქტი პირველი კონტაქტი მაქვს ანონიმურებთან ესაა ჩემი ძალა ეს მეორე ნაბიჯის ძალა ეს ხარ თქვენ მეორე ნაბიჯის ძალა ანონიმური ნაკომანები მეორე ნაბიჯის ძალა ჩემი სპონსორი მესამე ნაბიჯი უკვე ასე მოვედი ვისთან მაგ და რასთან მაგ საქმე და მე-11 ნაბიჯი არის ჩემი მოქმედება ჩემი სულიერი მოქმედება მარტო აგურზე დადება არ გამოდის თუ კონტაქტი არ მაქვს პირდაპირ და ესაა ჩემი კონტაქტი შეიძლება თქვენით ესაა ჩემი კონტაქტი რომ ლოცულობთ დაწყებისას და დამთავრებისას. ამით ვცხოვრობ დღეს. ისევე იმას ვაკეთებ, როცა მიტინგზე არ ვარ. მე არ მაქვს ისეთი რამ აი მივცე ვინმეს დავალებები და всё. არ გჭირდება შენ მიტინგებზე სიამოვნებ, როგორც ძალიან ბევრისგან მესმის. ჩემთან ერთად ილოცე და ვიმოქ რა არის მოქმედი. აი ლოცვის მე რა უნდა გავაკეთოთ? ეხლა წავიდეთ მიტინგზე. ეხლა გაგაცნობ ისეთ ხალხს, ვინც სუფთა და შეგითხრა იმასაც. როგორ და რა კონტაქტი აქვს, რასაკეთებს, რო დღეს სუფთა, რო დღეს ლოცულობს, რატო ლოცულობს ის? მოქმედება ჩემი არის მიტინგებზე სიარული, კონტაქტი ხალხთან. მარტო ლოცვა არა. აი ეს მინდა მე-11 ნაბიჯი, ესე იგი მზათა ხარ უკვე მე-12 ნაბიჯისთვის, ხო? ესე იგი შენ თუ არაკეთებ ამას და შენ თუ კონტაქტი არ გაქვს, შენ როგორ შეგიძლია მიცე მესეჯი? რო აჩვენო, აი შენ როგორი კონტაქტი გაქვს ღმერთთან. ვინ შენ დღეს სიცოცხლე გაჩუქა, ხო? ესაა ჩემი მოქმედება, რომ მე უნდა ვაჩვენო იმას და მზად უნდა ვიყო მე-11 ნაბიჯისთვის. და ყველანაირად ვცდილობდი, რომ გადმომეცა მთელი სული და გულით, მე რას ვაკეთებ კონკრეტულად და რა გავაკეთე. და დღემდე როგორ ვცხოვრობ, იმენა აი ეს პატარა 3-4% იქნება მე-11 ნაბიჯის იგულე. პრობლემები მაშინ დამეწყო, როცა დავიწყე მუშაობა ჩემ თავზე. იმდენი რაღაცა აღმოჩნდა, იმდენი რაღაცა აღმოჩნდა. აი უკვე სუფთა ყოფნიდან დღემდე. ადრე ადვილი იყო, მოიბარავ გარედი, დახვალი გაეთ, ეს სამი რაღაცა მქონდა. ახლა იმდენი რაღაცა ამოსა, ჩემ თავში სამკურნალო, ხო? ძალიან დიდი დრო მომიწია, რომ მე მუშაობა იმენა და მემთავრებია. კონკრეტულად დამემთავრებია. რა ესაა ჩემი მესეჯი? დიდად მადლობთ, რომ ვინმეს დავეხმარები და რაღაცას ვაჩვენებ. ნუ ჩვეულებრივად რაც მახსოვს იმ ქართულით ლაპარაკობ. მაგრამ დიდება იმ ძალას, რომ მე დღეს აგზივა. და აი ალალა შემიძლია თქვა, რომ ჩვენზე მაგარი ხალხი არ დაბადებულა, ძალიან მაგრა მიყვახთ, ხო? დიდი მადლობა. მიყვარ ხარ არჩი. მიყვარ ხარ არჩი, ჭირდები. მადლობა. მიყვარ ხარ და გჭირდები თქო. მეგობრებო. ჩვენ გვაქვს კითხვების დასმის დრო სპიკერთან, ვისაც სურვილი აქვს კითხვა დაუსვა სპიკერს, შეუძლია ჩაერთოს მიკროფონი და გიმიყვებით ხელს. გიო სერგე, ხო არ გაქვს კითხვის დასმის სურვილი? საღამოშვიდობის და კიდევ ერთხელ გიორგი ვარ და დამოკიდებული ვარ. მიყვარ ხარ გიორგი? მიყვარ ხარ გიორგი? მიყვარ ხარ გიორგი?